აი შენზე ვფიქრობდი. სანამ ამ ყუთს გავხსნიდი. შენ ხო ცოტათი მაინც გინდა რაღაც სხვა ცადო. რაც სხვებისთვის უბრალოდ თამაშია, ის შეიძლება შენთვის რაღაც თავგადასავალი იყოს. მოდი ვნახოთ რა მოყვება ამ პატარა მაცნუნებელ დრონს. მოდი გავხსნათ. ის აი ესეთ ჩანთაშია. ნახე, ხომ ლამაზია, მაგრამ შენ ხელში უფრო ლამაზი იქნება. ნახეთ, ეს პულტი რა სერიოზულია. მაგრამ ყველაზე მაგარი ისაა, ვის ასწავლი მართვას ამ პულტით. მოკლედ, ჩანთაში დევს დრონი, პულტი, მას მოყვება დამატებითი ფრთები, დამცავები და კაბელი. ასევე მას მოყვება ასეთი ინსტრუქცია ამ QR კოდით, აი ეს არის QR კოდი, აი ამ QR კოდით თქვენ შეგიძლიათ გადმოწეროთ აპლიკაციას, მართავთ შემდეგ დრონს, ან მართავთ მხოლოდ პულტით. ასევე მოყვება მისი მართვისა და აწყობის ინსტრუქცია. თუ ცოტათი მაინც დაგაინტერესა, დააწექი follow-ს.